გამარჯობა ბატონებო. გამარჯობა! ილოცავთ კურსის დამთავრებას. ბუშა! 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 მისმის რამდენად მძიმე, რამდენად რთული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ხელმძღვანელობას კურსის. ამ დღესასწაულს, თქვენთვის დღესასწაულია, ზვერავი, ჩამოყალიბდით ამ სკოლაში, შეიძინეთ ის ცოტა. ეს გახლავთ დაზვერვის მომზადების კურსის მესამე გამოშვება უკვე. მესამე გამოშვება ხდება ამ ბაზაზე. 130-მა კაცმა დაიწყო კურსი და 53-მა დაახლოებით დაამთავრა. ეს იმას ნიშნავს, რამდენად რთული და რამდენად მნიშვნელოვანია ამ კურსის მნიშვნელობას უსვავს ხას და ასევე მინდა ვთქვა, რომ დაზვერვის პროფესია არის ძალიან საამაყო, ძალიან რთული, მაგრამ ამავე დროს ძალიან საამაყო და მე ვფიქრობ, რომ ეს კურსი დამთავრებულები არის ჩვენი ქვეყნის შეერაღებული ძალებისთვის აღმშენებლობის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ისინი ამ კურსის დამთავრების შემდეგ დაუბრუნდებიან თავიანთ ქვედანაყოფებს, სხვადასხვა ქვედანაყოფებიდან არიან შეერაღებული ძალებიდან და ასევე წარმატებით, როგორც წარმატებით დაასრულეს კურსი, გააგრძელებენ მოღვაწეობას თავის ქვედანაყოფებში. აღნიშნული კურსი მოიცავდა 18 კვირას, ამ 18 კვირის განმავლობაში იყო როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული პროგრამები, მაგრამ ძირითადად უფრო აქცენტი გაკეთებული იყო პრაქტიკაზე. ვისწავლეთ ტაქტიკა, აერომობილური ტოპოგრაფია, საინჟინრო მომზადება, საცხლე მომზადება, სამედიცინო მომზადება და ამ კურსი იყო საკმაოდ რთული. იყო მოქმედებების სპეციალურ სიტუაციაში, დღეღამე სხვადასხვა დროს, სხვადასხვა რელიეფზე, იყო წყალი, იყო ჰაერი აერომობილური მომზადების დროს, იყო თვითგადარჩენის ასპექტები ჩადებული, სადაც იყო შიმშილი, გადაღილობა და სტრესული მოქმედება. რაც შეეხება კურსდამთავრებულებს, 53 კურსდამთავრებული არის საკმაოდ კარგად მომზადებული, მათ შეუძლიათ ნებისმიერ პირობებში, კიდევ ერთხელ ვიძახ და ნებისმიერ ამინდის პირობებში, დღისა და ღამის ნებისმიერ დროს შეასრულონ თავის დაკისრებული მოვალეობა პირნათლად, აიტანონ შიმშილი, აიტანონ გადაღლილობა და რა თქმა უნდა ემსახურონ სამშობლოს.